ბატონ თორნიკე, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა დათმობილი დროისთვის და ძალიან საინტერესო თემებზე უნდა ვისაუბროთ დღეს, რომელიც ფიქრობ ყველა საინტერესებს. 2022 წლის საზაფხულო სეზონი ფაქტობრივად ამოიწურა. უნდა ვთქვათ, რომ ბოლო ორი წელი გლობალური გამოწვევების წლები იყო და რაღაც განსაკუთრებული, რა თქმა უნდა, მოლოდინი ჰქონდა ყველას, როგორც აჭარის რეგიონს, ასევე მთელ საქართველოს, აი ამ სეზონთან მიმართებაში. და საინტერესო არის, რომ გავაკეთოთ რაღაც ერთგვარი ანალიზი და მიმოხილვა, რა მოლოდინები ჰქონდათ და რეალურად რა შედეგები დადგა ამ ზაფხულს. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა სტუმრობისთვის. ბოლო 2-3 წელი მართლა ექსტრაორდინალური იყო, ბევრი სხვადასხვა მოვლენის გამო. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, COVID პანდემია მნიშვნელოვანი ცვლილებები შეიტანა ზოგადად როგორც ადამიანების ცხოვრებაში, ასევე ეკონომიკის ცალკეული სტრუქტურების ფუნქციონირებაში. შემდეგ, რა თქმა უნდა, ამას დაემატა ომი, რომელსაც ძალიან დიდი ზეგავლენა აქვს როგორც ჩვენს რეგიონზე, ასევე მთელს მსოფლიოზე და რა თქმა უნდა, ჩვენ პერიოდულად გვიწევდა და გვიწევს ამ ახალ რეალიებთან გამკლავება. აჭარა ზოგადად კარგად მოგეხსენებათ, რომ ძირითადად დამოკიდებულია ტურიზმის სფეროზე და შესაბამისად ტურიზმის შემოსავლებზე, ამიტომ ბოლო 2 წელი განსაკუთრებული გამოწვევებით იყო სავსე. და მინდა გითხრათ, რომ წელს 2022 წელს სრულად აღდგა როგორც ტურისტული მაჩვენებელი, ეს ეხება როგორც ტურისტული ტრაფიკების სტატისტიკას, ასევე ეხება შემოსავლებს ტურიზმის სფეროდან და შეიძლება ითქვას, რომ წელს იქნება რეკორდული წელი ისტორიაში ამ მიმართულებით და ამას მოწვევს ყველა ის უკვე არსებული მონაცემები, როგორც დატვირთულობა ტურისტული სექტორის, ბრენდული სასტუმროების, გაზრდილი ასევე მოთხოვნა კერძო ბინებზე და შესაბამისად ჩვენ ველით, რომ წელს მხოლოდ ტურიზმის მიმართულებით იქნება არნაკლებ 12%-იანი ზრდა და ეს იქნება მართლაც ისტორიული ნიშნული. არსებობს რიგი მიმართულებები, რომელმაც ხელი შეუწყო იმას, რომ ეს სეზონი ყოფილიყო ასეთი წარმატებული, უნდა აღინიშნოს კულტურის სფერო, იმიტომ რომ მე რასაც ვაკურდები როგორც დამსვენებელი და როგორც ამ ქალაქში დაბადებული და გაზრდილი ადამიანი, უამრავი კულტურული ღონისძიება ტარდებოდა, უამრავი ფესტივალი, ამაზე რომ ვისაუბროთ. ჩვენ მთლიანად სექტორიც მათ შორის ვთვლით, რომ სტუმრებისთვის, ტურისტებისთვის აქ დასვენება იყოს მაქსიმალურად საინტერესო და ღონისძიებები, რომელიც სხვადასხვა მიმართულებებით იგეგმება და წელს ძალიან კარგად გამოჩნდა, ზოგადად ფესტივალების და სხვა ტიპის ღონისძიებების მნიშვნელობა ტურისტებისთვის. პრაქტიკულად ყველა ღონისძიება გამოირჩეოდა როგორც დასწრებით, ასევე ინტერესით საზოგადოების მხრიდან, ტურისტების მხრიდან პირველ რიგში და გამოყოფდი რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებას. იცით, რომ ჩატარდა შავი ზღვის ფესტივალი, მუსიკალური ფესტივალი საერთაშორისო შემსრულებლების მონაწილეობით, ასევე ტრადიციულად ტარდება ჯაზ ფესტივალი, ასევე არაერთი მნიშვნელოვანი ღონისძიება ჩატარდა როგორც ფილმოგრაფიის, ასევე ახალგაზრდული მიმართულებით და რა თქმა უნდა, ამას ემატებოდა ასევე ძალიან დიდი მნიშვნელობის საერთაშორისო სპორტული ღონისძიებებიც. იცით, რომ ბათუმში იტალიასთან საქართველოს ნაკრებმა კიდევ ერთხელ გაახარა ჩვენი მთელი ქვეყანა, ქართველი ხალხი და ამავე დროს ადგილობრივებსაც, რა თქმა უნდა, აქვს დიდი წარმატებები და ეს სპორტული ინფრასტრუქტურა, რომელიც შეიქმნა, განსაკუთრებით ეხმარება ამ სპორტული ტურიზმის მიმართულების კიდევ უფრო მეტ განვითარებას. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ ეს ტურისტული კონცენტრაცია შეინიშნება არა მხოლოდ ბათუმში, არამედ ყველა მუნიციპალიტეტში პრაქტიკულად და ჩვენი მთავარი ამოცანა ყველას გახლავთ, რომ იმ დინამიკით, იმ სტატისტიკით ყველა მოქალაქე მიიღოს სარგებელი. უნდა აღინიშნოს, რომ მიუხედავთ იმისა, რომ ქართულ კინოს ჯერ ოსკარი არ აქვს მიღებული, ტურიზმში ჩვენ ოსკარი უკვე მივიღეთ, ხო, საერთაშორისო, ესე ვთქვათ, World Travel Awards-ზე, რაც არის საერთაშორისო ძალიან მასშტაბური დაჯილდოება. აი ამაზეც ორი სიტყვით რომ ვთქვათ, იმიტომ რომ მსგავსი ტიპის საერთაშორისო აღიარება უკვე ძალიან ბევრ რაღაცაზე მეტყველებს. უფრო მეც გეტყვით, რომ წელს ჩვენ ვართ პრეტენდენტები აღნიშნულ ჯილდოზე მეორეჯერ უკვე. შესაბამისად უკვე სექტემბრისთვის ბოლოს გეცოდინება შედეგები და ამ შემთხვევაშიც იმედია გავიმეორებთ ამ შედეგებს. მაქსიმალურად
ვცდილობთ რომ შევინარჩუნოთ ეს ტიტული. საპატიო ჯილდო, რომელიც ძალიან მნიშვნელოვნად ეხმარება ზოგადად ჩვენს მარკეტინგულ კამპანიებს საერთაშორისო ბაზრებზე და ასევე უკვე გადაწყვეტილება მიღებულია, რომ მომავალ წელს აღნიშნული დაჯილდოება, გალაგონიცება გამართება ბათუმში. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ტურისტული მნიშვნელობის მეგაპროექტებზე და მათ შორის ეს ხელოვნური კუნძული, რომლის მშენებლობაც უკვე კიდე უფრო მასშტაბური გახდება ბათუმს მთლიანად ქვეყანას, კიდევ ერთხელ მოაქცევს საერთაშორისო ფოკუსში, კიდე უფრო მეტ შესაძლებლობებს გააჩენს. ასევე გვაქვს სხვა ერთი მნიშვნელოვანი იდეა, ინიციატივა, რომელსაც უკვე შემდეგი თვეების განმავლობაში კიდე უფრო აქტიურად წარვადგენთ. ბატონო თორნიკე, მე ვფიქრობ, საკმაოდ საინტერესო გამოვიდა ჩვენი საუბარი. მახარებს ის, რომ უამრავი პროექტი არის დაგეგმილი და უკვე პროცესში არის დარწმუნებული ვარ. მომავალი წელი კიდევ უფრო მეტად წარმატებული იქნება, იმიტომ რომ მთელი გუნდი არის ჩართული იმისთვის, რომ აჩვენოს მაღალი ხარისხი და სულს რომ წარმატებები გისურვოთ. დიდი მადლობა და დარწმუნებული ვარ თქვენი საშუალებითაც კიდევ უფრო მეტ სიახლეს გავაცნობთ როგორც თქვენს მაყურებელს, ასევე პირველ რიგში ჩვენს თანამოქალაქეებს. დიდი მადლობა.